კიდევ ერთი საკითხი, რომლის გადაჭრაც დედაქალაქის მთავრობას მოუწევს, უნდა დაკანონდეს თუ არა ეგრეთ წოდებული უკანონო მიშენებები. მერიაში ამ საკითხზე უახლოეს მომავალში იმსჯელებენ. ქრონიკა დღეს არქიტექტორებს ესაუბრა, მათი უმეტესობა ამბობს, რომ მიშენებების დიდ ნაწილს ექსპლუატაციის ვადა გასული აქვს და ეს ინიციატივა საფრთხის შემცველია. ამ მიშენების ჩამონგრევისას კორპუსის მცხოვრებლები შემთხვევით გადარჩნენ. თბილისში ავარიული ლოჯი ასეულობით კორპუსს აქვს, თუმცა მერიაში უფრო ზუსტი რიცხვი არ იციან. ამ კორპუსების ბინადრებმა დავით ნარმენიასგან წინასაარჩევნოდ დაპირება მიიღეს, რომ ლოჯები დაუკანონდებათ. თუ კონსტრუქციულად მდგრადი იქნება აღნიშნული ნაგებობა, შეუძლიათ მიმართონ საკრებულოს შესაბამის კომისიას, ლეგალიზების კომისიას და მოახდინონ აღნიშნული მიშენებების ლეგალიზება. არქიტექტორები მერიის ინიციატივას სკეპტიკურად უყურებენ და ამბობენ, რომ თბილისში როგორც უკანონო, ისე კანონიერად მიშენებული ლოჯები არამდგრადია. წლების მანძილზე ლითონის კონსტრუქციები ჟანგდება და საცხოვრებლად უსაფრთხო აღარ არის. ყველა ინდივიდუალურად აწარმოებდა ამ მიშენებას, კარკასს აყენებდნენ, მე ეს კარკასი არ ივსებოდა, ან არ სრულდებოდა საერთოდ შვიდბალიანებისთვის იყო ის მიშენებები აშენებული და მასზე გახსოვდა მიშენებები კიდევ და ათასნაირი დარღვევებით და რვაბალს ესენი ისედაც ვერ უძლებენ და ასედაც. ლოჯების დაკანონების გარდა მერია ახალი მშენებლობის საკითხის გადახედვასაც გეგმავს. მათი განმარტებით ისეთი ნაგებობების კანონიერებას, რომლებიც სკვერებში სარეკრეაციო ზონებსა და სხვა მსგავს ადგილებზე აშენდა, საგამოძიებო სამსახური შეისწავლის. მერიაში შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომლებიც აღნიშნულ საკითხებს შეისწავლიან. უკანონო ადგილებში აშენებულ შენობებზე მაქვს საუბარი. ამის შემდეგ რასაკვირველია მიღებული იქნება გადაწყვეტილება. ამ შენობასაც საკრებულოს წევრი ალეკო ელისაშვილი მსგავს მშენებლობებზე მორატორიუმის გამოცხადებას მოითხოვს. ვინც ამის ნებართვას იღებდა და ამის ნებართვაში ფული გადაიხადა, ის რო იზარალებს, მე ნუ მოვა და ნუ მეტყვია რომ ბიზნეს აზარალებ. აი ეს ახლა ბიზნესია და ეს ახლა ნამუსია, რაც ახდება. მორატორიუმის გამოცხადება გაუმართლებლად მიაჩნიათ მენაშენეთა ასოციაციაში. ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი მთავრობის ცვლილების შემთხვევაში ჩვენ სტაბილურობის შეგნებას უნდა კარგავდეთ. აქეთ ვარი გამცემული, თუ ეს არის ნებართვა, ეს არის კანონიერი და წერტილი. მერია მორატორიუმის გამოცხადებას არ გეგმავს, როგორც ზედამხედველობის საქალაქო სამსახურში განმარტავენ, თუ უკანონო ნებართვების გაცემა დადასტურდა სამშენებლო კომპანიებს პასუხისმგებლობა არ დაეკისრებათ. მით უმეტეს არ იგეგმება უკვე აშენებული კორპუსების დანგრევა.